შოკოლადისთან ფოს. ეს თვითონ შემდეგ გვჭირდება. ფქვილი, არაჟანი, არაქი, რომელსაც დავადნო, კვერცხი, შაქარი, მარილი, სოდა, კაკაო, მაწონი. ჩავყაროთ ორი ჭიქა შაქარი. შემდეგ სამი თალი კვერცხი. და რა თქმა უნდა აბურიოთ. ახლა კი ორი ჭიქა ფქვილი. შემდეგ რა უნდა აბურიოთ? და ნახევარ ჭიქაზე ცოტაყალი. Consider your message received when you said you couldn't take us to the city. I must admit I was relieved. ნახევარი კოვზი სოდა. თავასხად ნახევარ ბოთლზე მეტი მაწონი. და აბურიოთ. ნახევარი ჭიქა არაჟანი. No one ever wanna play happy families with you but I can't I'm talking about Gumeli da amiton this is a flash in the pan but we still have თავდაც გამონაწილებელი მე დავდოთ ჩვენი ფაქ მოსაუბრო გაჩქეს სანამ ნამცხავს ჩავცხავთ მანამდე მარილი არ დაგვაწყდეს თავას ხათ უკვე ქაფში და დავახურებ ჩავ და 180 გრადუსზე დავაყოთ 40-45 წუთი. ნახოთ რას გააკეთებს. გიო ხაზარბეგიშვილი. გიო, გიწევ.